გაუჩინარებულია ოპოზიციონერი დეპუტატი დმანიში, სადაც ქართულ ოცნებას უმრავლესობა არ აქვს, საკრებულოს წევრს ვერ უკავშირდებიან. ან უნდა შევიდე, ან უნდა თავი მოვიკლა. ამ სიტყვების შემდეგ თანაგუნდელები ამბობენ, რომ რამაზ რამაზანოვი აღარ ჩანს. ორ დღეში საკრებულოში მორიგის ხდომა დაგეგმილი. პირველ შეკრებაზე თავმჯდომარე ვერ აირჩიეს. ოპოზიცია აცხადებს, რომ ოცნება ძალაუფლების შენარჩუნებას აქაც, ბათუმის მსგავსად, შანტაჟითა და მუქარით ცდილობს. დეპუტატობამდე რამაზ რამაზანოვის სკოლის დირექტორის პოსტიდანაც მოხსნეს. რა ხდება დღის ბოლოს დმანისში? გუგა დვალიშვილი პირდაპირ ეთერში. გუგა, ხომ არ გამოჩნდა დაკარგული დეპუტატი, ან ხომ არ გამოვიდა კავშირზე თანაგუნდელებთან? Guram, vaho, Ramaz Ramazanovi, ჯერჯერობით კვლავ არ გამოდის კონტაქტზე, მას აქვს გათიშული ტელეფონი, ასევე ვერ უკავშირდებიან მას მისი კოლეგებიც. ჩვენ ვცდილობთ მედიის წარმომადგენლები, რომ ვიპოვოთ Ramaz Ramazanovi, ვიყავით მასთან სახლში, თუმცა კარს არავინ არ აღებს. სად არის Ramaz Ramazanovi? ეს არის მთავარი შეკითხვა ახლა და გამოჩნდება თუ არა ის პარასკევს უკვე საკრებულოს სხდომაზე. ეს არის მთავარი კითხვები, რომელსაც პრინციპში ჩვენ დაუსვით კიდევაც დმანისის მერს კობა მურადაშვილმაც, მურადაშვილსაც მანა თქონდა ყველა ის ბრალდება, რომელიც ოპოზიცია და მათი ოპონენტები მას წარუდგენენ, რომ თითქოს და არის მოტაცებული რამაზ რამაზანოვი უარყოფს, თუმცა ფაქტი ერთი არის. Ramaz Ramazanovs აქვს ტელეფონი გათიშული, ის არ იმყოფება თავის საკუთარ სახლში და კვლავ უცნობი არის სად არის ის, თუმცა ვიცით, რომ ბოლო დღეების განმავლობაში მის წინააღმდეგ ქართული ოცნების წარმომადგენლები იყენებდნენ ფსიქოლოგიურ ზეწოლას და მუქარას იმისთვის, რომ ის მივიდეს პარასკევს საკრებულოში და ხმა მიცეს ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატს იმისთვის, რომ აღარ ჩატარდეს რიგ გარეშე არჩევნები დმანისში. ბოლოს რამომობაში არ გინახავთ? ა დაახლოებით რამდენი დღეა რაც არ გინახავთ? არ ვიცი რავი, მე кай ხანი არ მინახავს. არ ვიცი. დმანისის საკრებულოს გაუჩინარებულ დეპუტატს ამდრომდე ეძებენ და ვერ პოულობენ. მისი თანაგუნდელები ამბობენ, რომ ხელისუფლების ზეწოლის შემდეგ Ramaz Ramazanovi თვით მკვლელობაზეც ფიქრობდა. თვითონ ვითხრა, რომ ისეთ მდგომარეობაში ვარ, რომ მე ან უნდა შევიდე, ან ისეთი იმაში ვარ, რომ თავი უნდა მოვიკლო. მაგის მერე უკვე კონტაქტი შეწყდა, სულ კონტაქტში ვერ გამოვდივართ, ვრეკავ, არ პასუხობ ტელეფონზე. ნუგზარ ფუტკარაძის მსგავსად Ramaz Ramazanovis შემთხვევაშიც ჯერ მოსყიდვას სცადეს, შემდეგ კი სამსახურიდან გაათავისუფლეს. ოპოზიციის დეპუტატი სკოლის დირექტორი იყო. დაჭერით მიმუქრებიანო, სამსახურიდან უკვე დაუშვეს. არა მარტო დაჭერით და მუქარასთან ერთად უნუპირდებიან იქ რაღაც მოადგილეობა საკრებულოს თავმჯდომარეობის და კიდე კრედიტები დაძახდათ, ფაქტობრივად მოსყიდვასაც აქვს სახე, მაგრამ მოსყიდვით რომ ვერ მოისყიდეთ, გადასულები არიან პირდაპირ მუქარაზე ზეწოლაზე და ოპოზიციის ბრალდებებს უარყოფს დმანისის მერი კობა მურადაშვილი. ვაფიქსირებ, რომ არანაირ გატაცებას, არანაირ ესე ვთქვათ, ვინმეს გადამალვას ადგილი არ ქონია. ეს არ არის ჩვენი სტილი. არანაირ გადმობირებაზე არ არის ლაპარაკი, აგერ ღიათ ვაცხადებ, მზად ვართ, ვითანამშრომლოთ ოპოზიციასთან, მხოლოდ ერთი პირობით. ჩვენ ვთავაზობთ მათ, მოადგილე, საკრებულოს მოადგილე იყოს მათი კანდიდატი, ხოლო საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე იქნება პარტია ქართული ოცნების წევრი. ამდრომდე უცნობია Ramaz Ramazanovis ადგილსამყოფელი. მისი თანაგუნდელები გამოთქვამენ ვარაუდს, რომ შესაძლოა ის ქართულმა ოცნებამ გადამალა და პარასკევს საკრებულოს ხდომაზე იძულებით მიიყვანოს. დმანისის საკრებულოს 15 წევრი ქართული ოცნების წევრია, 15 კი ოპოზიციის. 3 დეკემბერს, როცა ახლად არჩეული საკრებულო პირველად შეიკრიბა ოპოზიციონერებმა, ბოიკოტი გამოაცხადეს და სხდომა ჩაშალეს. ქვორუმის მოპოვებას ახლა ქართული ოცნება ზეწოლით ცდილობს. ძიმეა ეს ყველაფერი და ასეთი ბინძური მეთოდებით მუშაობა მუნიციპალიტეტების დონეზე აზიანებს ჩვენი მოქალაქეების ინტერესებს ადგილზე და კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ოცნების მიზანი არ არის იქ ბალანსის შექმნა და ოცნების მიზანი არ არის ფუნქციური საკრებულო, რომელიც მოქალაქეთა პრობლემების მოგვარებაზე იმუშავებს. თუ კი ჩვენ ხედავთ, რომ მეორე მხრიდან ამ შემთხვევაში ქართული ოცნების მხრიდან არის ცდილობა გადაბირების საკრებულოს წევრების მათი დაშინების და ძალისმიერად უმრავლესობის მოპოვების საკრებულოებში, რა თქმა უნდა, ამას უნდა დაუპირისპიროთ პოლიტიკური ინსტრუმენტები, რომელიც ხელს გვაქვს. ეს, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ინსტრუმენტი არის ბოიკოტი. ოპოზიცია დმანისში 10 დეკემბერსაც სხდომისთვის ბოიკოტის გამოცხადებას გეგმავს. იმ შემთხვევაში, თუ საკრებულოს სხდომა კიდევ ერთხელ ჩაიშლება და თავმჯდომარის არჩევა კვლავ ვერ მოხერხდება, დღის წესრიგში რიგ გარეშე არჩევნების საკითხი დადგება.